Vidre Vladimir Putin მსოფლიოს ბირთვული იარაღით ემუქრება თავისუფალმა სამყარომ მის შესაკავებლად მასობრივი სანქციები ამოქმედა. რუსეთის ცენტრალური ბანკისა და ავიაციის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციები ძალაში შევიდა. ევროკავშირის ოფიციალურ ჟურნალში უკვე გამოქვეყნდა დადგენილება რუსული თვითმფრინავების ევროკავშირის საჰაერო სივრცეში ფრენის, ასევე ცენტრალური ბანკის რეზერვებთან დაკავშირებული ოპერაციების აკრძალვის შესახებ. ისტორიაში პირველად უკრაინისთვის იარაღის მიწოდებას ევროკავშირი იწყებს. საგარეო საქმეთა მინისტრები შეთანხმდნენ, რომ უკრაინას 450 მილიონი ევროს ლეტალურ იარაღსა და 50 მილიონი ევროს ღირებულების არალეტალურ აღჭურვილობას მიაწვდიან. ევროკომისიის პრეზიდენტმა ღიად თქვა, რომ ახლა წყალგამყოფი მომენტი დგას. იარაღის მიწოდების პარალელურად რუსეთისა და ბელორუსის წინააღმდეგ ახალი სანქციები წესდება. რუსეთი ევროპის საჰაერო სივრცის გამოყენებას ვეღარ შეძლებს. რუსული ავიაკომპანიებისთვის საჰაერო საჰაერო სივრცე დახურულია. ევროკავშირმა რუსული პროპაგანდისტული მედიებიც აკრძალა. European Union steps up once more its support for Ukraine. ჩვენ ვაძლიერებთ უკრაინის მხარდაჭერას. ისტორიაში პირველად ევროკავშირი დააფინანსებს შეიარაღებისა და აღჭურვილობის შეძენასა და მიწოდებას თავდასხმის ქვეშ მყოფი ქვეყნისთვის. ამავე დროს ჩვენ ვამკაცრებთ სანქციებს კრემლისა და მისი კოლაბორატორი ლუკაშენკოს რეჟიმის წინააღმდეგ. ჩვენ ვხურავთ ევროკავშირის საჰაერო სივრცეს რუსეთისთვის. აკრძალვა ეხება რუსეთის კუთვნილ, რუსეთში რეგისტრირებულ ან რუსეთის მიერ კონტროლირებად თვითმფრინავებს. ისინი ვერ შეძლებენ დაშვებას აფრენას ან ევროკავშირის ტერიტორიის თავზე ფრენას. ნება მიბოძეთ მკაფიოდ ვთქვა, ჩვენი საჰაერო სივრცე დაიხურება ნებისმიერი რუსული თვითმფრინავისთვის, მათ შორის ოლიგარქების პირადი თვითმფრინავებისთვისაც. კიდევ ერთი უპრეცედენტო გადაწყვეტილებით ჩვენ ვკრძალავთ კრემლის მედიამანქანას ევროკავშირში. სახელმწიფოს კუთვნილი რაშა თუდეი და სპუტნიკი, ასევე მისი შვილობილი კომპანიები ვეღარ შეძლებენ თავიანთი ტყუილების გავრცელებას, პუტინის ომის გამართლებას და ჩვენს კავშირში განხეთქილების შეტანას. ჩვენ მუშაობთ ინსტრუმენტებზე, რომ ავკრძალოთ ეს ტოქსიკური, მავნებლური დეзинფორმაცია ევროპაში. Another taboo has fallen. The taboo that the European Union was not providing arms in a war. დღეს დაიმსხვრა კიდევ ერთი ტაბუ, რომ ევროკავშირს არ შეუძლია თავისი რესურსების გამოყენება, რათა მიაწოდოს იარაღი ქვეყანას, რომელსაც თავს ესხმის მეორე. დიახ, ეს არის უპრეცედენტო დრო, რადგან ომი კვლავ დაბრუნდა ჩვენ საზღვრებზე. ეს არის გადამწყვეტი მომენტი ისტორიის, ფურცელი გადაშლილია. ჩვენ 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ ამ დღეებში და ამაყივა, რომ ევროკავშირმა გამოავლინა შესაძლებლობა დაეხმაროს თავის მეზობლებს გადაუდგათ. რადგან უკრაინაში არის ფართო მასშტაბიანი ომი და ჩვენ გვსურს უკრაინის მხარდაჭერა. გადავწყვიტეთ გამოვიყენოთ ჩვენი შესაძლებლობები, რათა მივაწოდოთ უკრაინის არმიას 450 მილიონი ევროს ღირებულების ლეტალური იარაღი და 50 მილიონი ევროს ღირებულების არალეტალური აღჭურვილობა. ეს არის პირველი შემთხვევა ისტორიაში, როდესაც ამას ვაკეთებთ. გვეშინია, რომ რუსეთი უკრაინაზე არ გაჩერდება, მისი გავლენა შეიძლება ამუშავდეს მოლდოვასა და საქართველოშიც. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი შიშობს, რომ რუსეთი მხოლოდ უკრაინით არ შემოიფარგლება. მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ეს არის გადამწყვეტი მომენტი ევროპისთვის. It's such a big responsibility. გვანერვიულებს თუ რა შეიძლება მოხდეს მთელს რეგიონში. გვეშინია, რომ რუსეთი უკრაინაზე არ გაჩერდება და რუსეთის გავლენა შეიძლება ამუშავდეს მოლდოვასა და საქართველოშიც. ასევე გავლენა ექნება დასავლეთ ბალკანეთზე. ასე რომ მოგვიწევს დიდი ყურადღების მიქცევა თუ რა ხდება იქ. გეგმავ მოლდოვაში ვიზიტს, როგორც უკრაინას ვეწვია ამ წლის პირველ დღეს. ეს არის შესაბამისი დრო, რომ ვაჩვენოთ სტრატეგიული და გლობალური ლიდერობა. ვიმოქმედოთ ერთიანად და სწრაფად. ეს ასევე არის მიზეზი, რომ ვიფიქროთ, თუ რა სჭირდება ევროკავშირს და რა გვინდა, რომ ევროკავშირი იყოს, რადგან ჩვენს წინაშე არსებული გამოწვევები გაიზრდება და ჩვენ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად. ევროკავშირს სურს მშვიდობა და კეთილდღეობა. ევროკავშირი არის მშვიდობიანი პროექტი და ჩვენ გვინდა გავაგრძელოთ ბრძოლა მშვიდობისთვის. უკრაინის მიმართ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ ადასტურებს სახელმწიფო დეპარტამენტი. ამერიკა თავის მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ერთად მხარს უჭერს უკრაინელ ხალხს და სერიოზულ საფასურსა და შედეგებს აკისრებს რუსეთს, რათა მას პასუხი აგებინოს თავისი არჩევანით დაწყებულ ომზე. ნათქვამია სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში, რომელიც სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის დიდი შვიდეულისა და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრებთან საუბრის შემდეგ გამოქვეყნდა. უწყების ცნობით, ენტონი ბლინკენი დიდი შვიდეულის წევრი ქვეყნებისა და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრებს რუსეთის წინასწარ განზრახულ, არაპროვოცირებულ და გაუმართლებელ თავდასხმაზე გლობალური რეაგირების განსახილველად ესაუბრა. ნეიტრალური შვეიცარია შესაძლოა რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს შეუერთდეს. Ქვეყნის პრეზიდენტი აცხადებს, რომ შვეიცარიის მთავრობა რუსული აქტივების გაყინვის შესახებ გადაწყვეტილებას დიდი ალბათობით დღეს მიიღებს. Გარდა ამისა, დღეს რუსი ოლიგარქების წინააღმდეგ ფულის გათეთრებისა და თაღლითობის შესახებ კანონპროექტს წარადგენენ დიდი ბრიტანეთის საკანონმდებლო ორგანოში. ამოქმედებულია ავსტრალიის მიერ ვლადიმერ პუტინისა და სხვა მაღალჩინოსნების წინააღმდეგ დაწესებული სანქციები, მოგზაურობისა და ფინანსური შეზღუდები ქვეყანამ რუსეთის პრეზიდენტს პრემიერს თავდაცვის შინაგან საქმეთა და საგარეო საქმეთა მინისტრებს დაუწესა. Დღესვე სატელეფონო საუბარს გეგმავს პრეზიდენტ ზელენსკისთან ავსტრალიის პრემიერ-მინისტრი სკოტ მორისონი. რუსეთისთვის სამხედრო დახმარების გაწევის გამო ბელარუსის პრეზიდენტისთვის სანქციების დაწესებას განიხილავს იაპონია. მას შემდეგ რაც დასავლეთმა რუსეთს სანქციები დაუწესა, რუსული რუბლი დოლართან მიმართებით 40%-ით გაუფასურდა. რუსულმა ვალუტამ გაუფასურების რეკორდული მაჩვენებელი მას შემდეგ დაამყარა, რაც ზოგიერთ ბანკს Swift-ის საერთაშორისო გადახდის სისტემის გამოყენება აეკრძალა. ევროკავშირის ამერიკის შეერთებული შტატებისა და მათი მოკავშირეების გადაწყვეტილება, რომ რამდენიმე რუსული ბანკი Swift-ის სისტემას გამოეთიშოს, არის ყველაზე მკაცრი ზომა, რომელიც დღემდე მოსკოვს უკრაინის კონფლიქტის გამო დაუწესეს.